არ გამოტოვოთ კატოს საღამოები რადიო იმედზე. საღამო მშვიდობის რადიო იმედის ეთერშია გადაცემა კატოს საღამოები საეთერო სტუდიაში მუშაობთ მე კატე და ხმის რეჟისორი თიკო ჟვანია გადაცემის სტუმარი კი არის ნინო ნამინჭეიშვილი მე თოჯინე ეთერს მიღმა ეს რაღაც მე დიდად არ მჯერა სიტყვათა ფილოსოფიის და ენის ფილოსოფიის მე რაღაც მომეწონა როგორც გამოიცქმებოდა ეს მე თოჯინე ხშირად თქვი ხოლმე თუ მოგეწონა შენი იყოს ექსკლუზიურად არა ჩვენ არ გვაქვს მე და თიკოს ეგეთი ამბიციები რომ ექსკლუზივი და ჯოკონდა მარტო ჩვენია და ასე შემდეგ მოკლედ ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო თოჯინ ბიოგრაფია მაგრამ ვიდრე თოჯინებში დაბრუნდებოდი ისევ იყო ისე რომ შენ იყავი ხელოვნება ცოდნა და სულაც რაღაც ესე შენ ერთადერთი თოჯინა რომლის ერთგულიც იყავი მთელი ბავშვობა გოგო თოჯინის ყოველ შემთხვევაში თერაპიულში სათამაშოები შენ იყო დიდძალი რაოდენობით მე ხოლ გავარ ბოშა ქალს რომ აბა ფული დამიმატე და დანარჩენსაც გეტყვი წარსული ხომ მოგიყევი აბა კიდე რა იყო ჩემ ცხოვრებაში წარსულში იყო რომ ჩუქნიდნენ თოჯინებს გოგო თოჯინებს პლასტმასის სახიან თოჯინებს როგორც იყო ჩვენ ბავშვობაში ხოლმე განამარხებული თოჯინები იმას მე ესე შეფუთულსვე გააჩუქებდი ხოლმე კატო გადაიტარი ხო თიკო ჩამოვლის ახლა იმითი რომ აი ადრე ქუჩაში რო იყო ხოთი ქუდით წარმოდგენები ხო და ხო ესე ეგეთი ფესტივალები ახლა ევროპაში არსებობს და ძალიან წარმატებულად ხო მე სხვა ჯერს ერთადერთხელ წინა ცხოვრებაში პარიზში რა ვიყავი მონმარტზე იყო ერთი არჩეულებრი ესეთი როგორ ეს რო ატრიალებენ და ხმებს რო გამოსცემს ვიცი მაგ საკრავის რუსული სახე და ქართული არ ვიცი არღანი ხო ბოლომდე რაღაც არღანი არ არის მე მგონი ეგ რაღაცა ხო და აი ეს კაპიტანის ძალიან გემრიელა მღერო და ყავდა მაიმუნი თიკო არა მაიმუნი შე როგორ იქნება მაგას როგორ გაკადრებ და მე ყოველს კამფეტებს გჩუქნი და სხვა შორის ვინც იქ ესწრებოდა ვინც ანუ ფულს და ხურდას ჩააგდებდა იქ დამსწრესაც უკატოს ესე კი ყიდულობდით კამფეტებს ფოტოც მაგმის მოკლედ აი ესე მარკეტინგულად კარგად მუშაობდა ის ქალი გადასარევ ვენი რა პოდაკეთ რა გაგვეკეთებინა რამებს გავსი არა არ გვინდა ნუ დაწრილმანდებით ნუ დავახურდავთ შეჯინებს ამაზე შენ თოჯინებს როლებს არ აქვს თვალები რომ ვინმეს თვალი არ სცენ თოჯინებს ახლა იყო ეგეთი ის რომ აუთოჯინას რაღაცა თავისი მაგიური ძალები აქვს და რაღაც თოჯინას კი არა აქვს მაგიური ძალები მაგით დაინტერესებული და დასაქმებული ხალხი თოჯინებს იყენებდა შუა საუკუნეებში შეიძლება ეხაც იყენებენ არ ვიცი ხო არის რაღაც ესეც ყოველ საღამოს თითო წამყვანის ცვილის ფიგურას და მე რონდა ნახო ხოლმე წყობს ვინც გააბრაზებს იმის ფიგურაში ჩარჭობილი კინძის თავები არ მჯერა მაშინ რატო სიხარ შენ აქ მე ყელი მტკიოდა მთელი კვირა რომ გავაბრაზე აი გლანდების მიდამოებში ჩაარჯო ჩემს თოჯინას ხაცა კარგი გოგო მგონია მაინც თიკო ესე იცი სამანეს არის ზამთარ ხო ჯობია ისე ცოტა მოეპირფერო ეგზე ჯობია თორე ხა რაღაცა დაადებს ჩემ ხოლმე და ესეთი ვიქნები ხო ფაქტია ჩემ ბენეფისია და მოგვიყევე ხარ ამი მაგრამ რა ვიცი რატო დამპატიჟე ხა შენზე და თიკოზე თუ ლაპარაკობ მე რა მინდა არ გვიყვები არაფერს და მე ვარ იცირებელი გამხმოვანებელი შენ ოღონდ შენ თოჯინებს ვერათამაშე ვიცი რა არის რაღაცა მაინც დიდად მოლაპარაკე არ ვარ ხოლმე და თუ შემეკითხები უფრო გამიადვილდება და გიპასუხებ არ დაგიმალავ არაფერს კარგი მაშინ ეს წარსული ხო ყველაფერი გითხარის სრული სიმართლე ხო და მე მომავალიც უნდა მითხრა მომავალსაც გეტყვი გადაცემის ბოლოს ოღონდ აწმყოში არის არაერთი სპექტაკლი რომელიც შენიშნებართვით მინდა ჩამოვთვალო ჩვენს მსმენელს ალბათ თითოეული მათგანი კარგად ეცოდინებენ ეს არის
ქალი ძაღლით მარჯანიშვილის თეატრში დადგმული, ასევე კაპიტან კორელის მანდოლინა, შენს სპექტაკლებს შორის არის ინგლისში დადგმული დაკარგული მთვარე, ამ შემთხვევაში შენ იყავი ყველაფერი, რეჟისორიც, მეთოჯინეც და ასევე მხატვარიც კოსტიუმების და ასევე არის ლონდონში დადგმული ჩიტი ხელში, ხო? ამ შემთხვევაში უკვე შენ იყავი თოჯინების ავტორი. თოჯინების ავტორი და შემსრულებელი. კიდევ არ მინდა გამოვჩევს კაპრიჩიო, სადაც ასევე იყავი მეთოჯინე, ასევე მეთოჯინე. კი ბატონო. ხო, ყველაფერი ჩამოვწერი. არის კიდე, მაგრამ არა უშავს. დავტოვოთ ვიღაცამაც გამოიკულიოს. მოკლედ, როგორ მოხდი მართლა ხელოვნება ცოდნეობიდან ისევ თოჯინებში? როგორ მოხდი ჩემო ბატონო და ერთ შეხედვით შემთხვევით მოხდი, მაგრამ ისეთი ლოგიკური აღმოჩნდა ეს ყველაფერი, რომ თოჯინების სამყაროს კამათელს არ ეთამაშებიან, ხო? არა. რო დავამთავრე აკადემია, ერთი წელი ვიმუშავე ჩემი პროფესიით. რაღაცა ძალიან ისე ანთებული ვიყავი, რომ მეცნიერული მუშაობა და ასე შემდეგ და არ ვიცი რო გავყოლოდი რა გამოვიდოდა ჩემგან კი მიყვარდა წერაც და კვლევაც და ყველაფერი მაგრამ მე მგონი მოგწყინდა შენ ამადა ამ პეტრემ რა დახატა და რატო დახატა ამაზე და საერთოდ ხო ჯობია რომ თან ჯობია შენ აკეთო ვიდრე სხვისი გაკეთებული აკრიტიკო და აანალიზო და რაღაც აჯაროთ თორე ხა ისე რა თქმა უნდა შენთვის კარგია რომ იცი ეს და აანალიზებ გეხმარება ბევრ ამაში და მე რა აღმოჩნდი თეატრალურ ინსტიტუტში იყო თოჯინური სტუდია ჩემი მეგობრები მუშაობდნენ იქ და სტუმრად მივედი და აღარ გამომიშვეს და რაღაცა ხელმარჯვები ყავი და ვიქებ ხა თავს და დარჩიო ჩვენთან და დავრჩი რა და შევრჩი აგერ უკვე 20 წელია. აი თეჯინების თეატრი არის ერთ სამყარო რომელშიც ყველა ბავშვი მოხვედრილა და მე ნებისმიერ დასრულ ასაკში მეთოჯინეს რო გადაეყრები გიჩნდება აი ზუსტად ის კითხვები რაც პატარა გოგო რო იყავი მაშინ მქონდა რომ აი თოჯინას დევის რატო არა შენია თოჯინას ადიძინებს რას ფიქრობს თან ავიანები ამბობენ რომ მეთოჯინები ჩვეულებრივი ხალხისგან განსხვავებით მეთოჯინებს ჯერათ რომ ჩვენ ჩვეულებრივ მოკდევს გჯერა რომ ეს თოჯინე რაღაც მასალით არის დამზადებული და თქვენ გჯერათ რომ ეს ცოცხალია ხო რაღაც ხრივ ცოცხალია აბარა იმიტომ რომ ადამიანის ხელი ურევია იქ და რაღაც უნდა მეთქვა და დავიწყდა ამასობა. აი ეს გახსენეთ ესე ბებუებმა რო იციან ვიდექი აქ ვლაპარაკობდი ამაზე. უი ხახსე მივდიოდი ნაცელასთან. გადაახვიე შენი ტექსტი და გამახსენდე. თიკო საჭერჭერდით. აი შენ 20 წელი რო იყავი 20 წელია უკვე ხარ ამ საქმეში და გამახსენდა გაწყვეტინებ რაზე ვამბობდი შენ რო ამბობდი რომ მეთოჯინებიო განსხვავებული ხალხიაო ნუ ეხლა რა ვიცი ჩვენც ორი თვალი გვაქვს ორი ხელი ორი ფეხი და ასე შემდეგ აღარ გავაგრძელებ მაგრამ აი ერთი ორი მეგობარი გვეძახის სექტანტებს ნუ ეხლა აქედან გამომდინარე ალბათ რაღაცა გვაქვს განსხვავებული. ჩემი აზრით სექტანტები არ გინდა არ გაგიგან და არ დაიჯერონ რომ სექტანტები არა უშავს დაიჯერონ ნეტა ჩვენაირები იყვნენ სექტანტები და რაღაცა სერიოზული არ იყოს უფრო რას ლაპარაკობ. ჩვენი განსხვავებულობა ალბათ ის არის რომ ბავშვობიდან არ გამოვდივართ რა მიუხედავად იმისა რომ ეს თოჯინური თეატრი არ არის მარტო ბავშვებისთვის და საკმაოდ სერიოზული ხელოვნება არის მაინც იქახარ ჯერ კიდე რა და არ ბერდები. აი თან ეს ბავშვებთან არ გამოსვლა რაღაც ან ბავშვებს ისე მოიხსენებდა ხოლმე ხო ეს საბავშვოა ეს და თითქოს და ასაგდები იყოს და რაღაცა და მე ძალიან მიყვარს ეს დადგინილი არ არის ბოლომდე ვინ თქვა რომელმა წერალმა ამიტომ ნუ დავასახელებთ ვინ იყო დღემდე დავაბენ რომელმა თქვა მე კარგად თქვა ვინც თქვა რომ ბავშვებისთვის უნდა წერო ისე როგორც დიდებისთვის ოღონდ უფრო კარგად იგივე ნებისმიერ შემთხვევაში ბავშვებთან მიმართებაში უფრო რთულია კიდე ბავშვებისთვის გასაკეთებლად იმიტომ რომ ისინი უფრო კარგი გაგებით სტერილურები არიან და სხვა შეფასებები აქვთ და ამიტომ მათა ვერ მოიტყუები რა. და მე როგორც არც გაქოფლება და
ყველა პატარა რაღაცას იმ წუთას შეამჩნევენ, ისე რომ მეტი პასუხისმგებლობა გაქვს, როცა მათთვის აკეთებ. უფრო რთულია და ამიტომაც ნაკლებად არის ხოლმე ისეთი. აი და მე ძალიან ხშირად მომისმენს ციამაყით გამოცხადებული, რომ იცით რა ჩვენ ეს გავაკეთეთ ბავშვებისთვის, მაგრამ დიდებს უფრო მოეწონათ და ხვდები რომ სულაც ვერ გავუკეთებთ კარგად მაშინ. მე მგონი პირიქით არის ბავშვს უმოეწონა დიდისთვის გაკეთებული, ესე იგი მართლა კარგია. და აი ჩვენ შარშან წინ გავაკეთეთ სპექტაკლი პლატერო და მე ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც ასევე ფიქრობდა, როგორც შენ თქვი, არის ხუან რამონ ხიმენესი. პლატეროს ავტორი. პატარა ჩოჩორი არის ეს პლატერო და გამომცემელმა შესთავაზა, რომ ბავშვებისთვის ფორმატით გამოუშვათო, რომ ვითომ საბავშვო ლიტერატურაა ეს და მე კატეგორიულად წინააღმდეგი იყო ეს ადამიანი და წაუმძღვარა კიდეც თავის წიგნს, რომ ეს წიგნი არ არის ბავშვებისთვის, მე ვთვლიო, რომ უფროსებისთვის რაც არის დაწერილი, ბავშვები გადასარევად იგებენო იმასო რა და ნუ დაყოფთო ესეო. სინამდვილეში ესეც არის, აი ბავშვობაში რაც წავიკითხეთ ჩვენ ის ხო ყველაფერი ბავშვებისთვის დაწერილი არ იყო. ასე დასრული ადამიანი წერდა რაღაცა თავისი თაობის ხალხისთვის და ნუ მე იმდენად მოიცავს ის ყველაფერს, რომ ბავშვიც დიდიც ერთნაირად ინტერესდება. აი მე მაქვს ახლა მე რაღაცა კიდე მე რამდენი რაღაცა ეტაპია ჩემ ცხოვრებაში როცა ვისმენ პეპი გძელწინდეს მე კი აღარ ვკითხულობ, არამედ კითხულობენ ჩემი ჯოს უმცროს წერებ და იმდენ სასემონა ვფიქრობ, რომ ღმერთი ჩემ რა მაგარი ყოფილა და როგორ აღარ მახსოვდა რა რამდენი ხია მე პერიოდულად ვკითხულობ ხოლმე. ხო, თუმცა მათი თვალებით დანახული არის გაცილებით საინტერესო, იმიტომ რომ ის რაზეც მე მეცინება, მათზე ძალიან სერიოზული საკითხი და ეს გუშინ წინ გადახდა თავს და რა არის ხამაში ესეთი უჩვეულო და რაღაცა განსაკუთრებული. აი ჩვენ თოჯინებს დაუბრუნდეთ თქვენსაც, რომელსაც არ აქვს თვალები, ამას რაღაც გარკვეული მე აღარ მექნება თვალები და ხმამალი თუ კითიკოს არ დავემორჩილა საინფორმაციო გამოშვების დრო დგება და ჩვენ შემდეგ დავბრუნდებით ისევ ნინო ნამიჯეიშვილთან ერთად. არ გამოტოვოთ კატოს საღამოები რადიო იმედზე. გრძელდება ჩვენი გადაცემა და გადაცემის სტუმარია მე თოჯინე ნინო ნამიჯეიშვილი. ჩვენ აგრძელებთ საუბარს ისევ და ისევ თოჯინების ჩადესნური სამყაროს შესახებ და ესე იგი იყავ ხელოვნება ცოდნე მე მოხდი ისევ თოჯინებთან ერთად და ხარ ისევ და ისევ ამ თოჯინების სამყაროში ბავშვობაში თუ ყავდა ერთი განუყრელი და საყვარელი თოჯინა და არ ღალატობდი მთელი ჰარემი გაქვს ხა თოჯინების მაქ სიტყვას ვერ ვიტყოდი ვიცოდი და ვიბოროტე ცოტა მართალია ბავშვობაში ერთი თოჯინა მყავდა უსაყვარლესი რა ერქვა. მოდი ვიქვითინოთ, ესეთი გადაცემა მოვაწყოთ. ხანდრა ერქვა, ხანდრა, რა ვიცი, რაღაცეებს ვიგონებდი ხოლმე. მოდი ქვითინ ფარტი მოვაწყოთ, ვითომ მოდი სიცილ ფარტი მოვაწყოთ ჯობია, იმიტომ რომ ისედაც იმდენი სათირალი ხდება, რომ აღარ გვინდა რა. ხახვი მომიტანეთ რომ ვიდირო. ანუ ხანდრა ერქვა, მაგრამ აი ეხანდელი თოჯინები არიან თვალები რო არა აქვს, ნუ ეს იყო საერთოდ ხალისი ძალიან, მაგრამ ნუ ამას თავისი მიზეზი აქვს, იმიტომ რომ ეს ჩანაფიქრია, რომ ანუ განათების შემთხვევაში, ხო? ხო, მე მომწონს ესეთი სტილი და არაფერს არ აკლებს ეს თოჯინებს, იმიტომ რომ თეატრში განათებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა. და ეს ჩემი უთვალო და რაღაცა უფერო ერთი შეხედვით თოჯინები სპექტაკლის დროს ისეთი ფერწერულები ხდებიან, რომ არ ჭირდებათ იმათ მე მოხატვა. და მოკლედ ისეთი დიდი აჟიოტაჟი ამ ბოლო დროს ძუძუმკერდის შესახებ მასმედიაში ატეხილოს როგონი რომ ეს უნდა იყოს საუბარი რაღაცა საინტერესოდ და რაღაც ისეთ თემაზე უდები ხეთ ან ხელოვანის თვალით დანახულს რაღაცას ან რაღაცა მე რაღაცა ან მასტოპატიასთან დაკავშირებით მაინც რაიმე განათლებას აღმოჩნდება რომ არც არაფერი და ამასობაში შენი თოჯინა არის ფაქტობრივად ამორძალი და უნდა იყოს ის ვარსკვლავი უნდა იყოს ქართული მასმედიის.
ხო, რა ვიცი, ისეთი მაგარი კალია რა და ხო თან ცალი აქვს მოკვეთილი ესე ხო არა მოკვეთილი არა აქ თავიდანვე ერთით გაჩნდა ესეთი ანომალიის დაიბადა ხო იმიტომ რომ რაღაცა ისეთ სამყაროდან არის რა რაღაცა შაუბნელი იმის წარმომადგენელია ნუ ფაუსტის გმირი არის და მეფისტოს მსახური არის და ხა არ არის გასაკვირი რომ რაღაც ეგეთი ჭირდეს ყოველ შემთხვევაში სადაც არის მისი ადგილი იქ აჩვენებს ამ ყველაფერს და არა სადაც მოუხდება და ვისაც არ დაეზარება რომ გადმოუფინოს უხეშად ჩვენზე მე რეიტყვია რომ მაგათ ალშკარად ცუდი ფუმფულა ადგილები აქვთ და იმიტომ დასცენიან სხვებს ხო ან რა გინახულობა ესეთ მხიარული გაცემა არის არ მქონია ეს რაღაცა ისა ბებიაჩი მეც და ბევრი არ გაიცინა ცუდად არ დამთავრდეს ხო და რა ვიცი მაგ ნაოჭები არ გამიჩნდეს და ესე ჯობია შენ თოჯინებს დავაბრუნდე არა სიცილია ახალგაზრდავებს ნაოჭების არ შეგეშინდეს არანაირად პირიქით ჩვენ ერთ-ერთ მიღაც ვამბობდით რომ ცნობილი თოჯინები არსებობს პოლიშინელი ყავთ ფრანგებს რუსულის პეტრუშკა რომელიც მე ჩვენ ვიხალისეთ და მოვაქართულეთ მართალია პეტრედან არის მაგრამ პეტრე და პავლე რა განსხვავებაა როგორც ჩემი მეგობრის დედა იტყოდა და ანუ წვანილს დავუკავშირეთ ოხრახუშა ხო ოხრახუშა თარგმნით ხოლმე რაღაცებს და ძალიან სასაცილო გამოდის და ჩვენ ესეთი თოჯინა არ ყოლია ესეთი ცნობილი არ ყოლია მე რამდენადაც ვიცი არ ყოლია დიდი ღრმა ისტორიული წიაღსულებით ვერ დავიკვეხნი მაგრამ რამდენადაც ვიცი არ ყოლია ხოჭი თქვენ ძალიან გებრძოდეთ თურმე კარდინალი მაზარინი და ყველანაირი ძალა გამოიყენა რაც კი შეეძლო იმისთვის რომ თოჯინების თეატრი ასე სულ ხელი დაუბრახუნა მეთოჯინებს მაგრამ პირიქით ეს ამხელა ზეწოლა უკაცრავად და ტაბურეტკას ხო გამოიყენა ეს რეგ დასაჯდომად ჭირდებოდა დაღლილი იყო ახლა როგორ გეკადრება ის უფრო სერიოზულ ავეჯს იყენებდა ალბათ ეგეთ უბრალო სკამზე არ დაჭდებოდა თან სერიოზული ფიგურა იყო ხო თუ არ ხდები მაგან შემოიღო ხო ეს ბლაგვიდანები რომ თავისი სუფრის ეტიკეტისთვის იმიტომ რომ სულ ეშინოდა რომ თავის სხვა კარდინალში არ მერევა სულ ეშინოდა რომ ვინმე ყელს გამოჭრიდა და ამიტომაც ეს ბლაგვიდანები და იმიტომ დღემდე ხალხი რა იტანჯება ხო იცი და რო არ იცის ვის დააბრალოს ეს ამბა ხო არ ვიცი ნამდვილად აი ჩვენ კი ვამბობთ რომ ვითამაი ქართული ყენობა თუ ბერიკაობა ეს რაღაცა მე ეს მაინც არ არის თოჯინები არ არის მაგრამ შორს არ არის მაინც ნიღბებს იყენებდნენ იქ ისე რომ რაღაცა კარგი ესე ძველი ბერძნებიც რომ ნიღბებს იყენებდნენ ჩვენ მაშინ სად ვიყავით იქვე ვიყავით მეზობლად ნუ ჩვენთანაც აღმოჩენილი არის განსაკუთრებით ელინისტური ეპოქის ნიღბები მუზეუმში შეუძლია ყველა მსურველს მივიდეს და ნახოს. ეს კულტურა და გაუნათლებელი რა იყო ახლა ეს რამე ახსად მოდიოდი, მწოდნოდა რა. მინდა მიხეილი ჯგუფში სწავლობდი. ეგ ვინ არის? რაღაცა ფილმში არის, სადაც გამოთმებით ამბობს ერთ-ერთი პერსონაჟი, რომ წმინდა მიხეილი ჯგუფში სწავლობს. უი რა საინტერესო. ნინა მოდი ცოტა ესე უფრო ეს დავსერიოზულდეს. მოდი. შენ თოჯინებს ვარცხნით მებს, უცვლი კაბებს. ну ეს როცა გაუწდებათ თავისთავად ცხადია და შენ არ გაქვს დამოკიდებულება მართლა თოჯინასთან რომ ინსტრუმენტია და ну გამოვიყენეთ მე მოვათავსეთ ყუთში და დავივიწყეთ ხო არა იმიტომ რომ რა იმდენი შრომა მაქვს ჩადებული ამაში რომ არ მგონია რომ ის რაღაცა მარტო ნივთი იყოს იმიტომ რომ ყველაფერი არის ენერგეტიკის მატარებელი ისევე როგორც ხატვის სტილო რაღაცა ამიტომ ვერ ვიტყვი რომ ეს ჩვეულებრივი საგნები არის. მოვლა კიდე ყველაფერს ჭირდება, რაც საქმეში გჭირდება. მოდი პრაქტიკული თვალსაზრისით თუ მიუდგებით, ესე ვთქვათ. ამიტომ როგორც მსახიობი ემზადება, გრიმს იკეთებს და რაღაცა თოჯინაც უნდა მოაწესრიგო ესე სპექტაკლის დროს რაღაცა შეიძლება მოხდეს. რაღაცა ან კოსტიუმი დაუზიანდეს, ან ხელი ან თმა გაეწეწოს. ამიტომ ყოველი სპექტაკლის წინ უნდა მოწესრიგება ამ ყველაფერს და ეს არის ისეთი სერიოზული პროცედურა.
აი თვითონ მუშაობის პროცესიც არის ისეთი ძალიან საინტერესო თვითონ პერსონაჟი აი როგორ ხდება რომელიმე პერსონაჟის შექმნა მით უმეტეს ხანდახან არც იცი ხო არის უმეტეს შემთხვევაში რომ არც არის აღწერილი მით უფრო პიესაში ნაკლებად არის ხო 20-25 წლის ახალგაზრდა ქალი დაახლოებით ესეთი მინიშნებები ძალიან ზუნწი ცოტა რამ თუ იცი შენ პერსონაჟს ხო იცი რა თუ სპექტაკლისთვის ვაკეთებ ეს წდება ხოლმე რეჟისორთან შეთანხმებით რა უნდა როგორ ხედავს მე ჩემას უზიარებ ის თავისას და ესე რაღაცნაირად იბადება არის კიდე რომ ჩემთვის ვიღაცა პერსონაჟი წიგნის არის თუ პიესის ძალიან კონკრეტულ ადამიანებთან ასოცირდება ხოლმე და ესეთი თოჯინებით გამიკეთებია მყავს რამდენიმე ეგეთი ისე რომ ესე იბადება ხოლმე რა აუ მე თიკო ასოცირდებით რამესთან აი თიკო ძალიან თოჯინური ტიპი არის კარგი თოჯინა გამოვა იმითი კუკლა სახასიათო ისეთი მე არა ხო? ნუ შენც არა მე ვიცი კორასთანაც აქვს ჩემი ასოციაცია მე ვარ რა ჟღალი კნუტი ხო? ხო თან ნუ თარსი არა ჩემთვის არანაირად თიკო როგორი სახე ნუ თიკო დიდი ხანია გიცნობს უკვე ალბათ აქვს. ამას იცი რა მითოლოგიური აზროვნება აქვს უბრალოდ და რაღაცა ფაქტებს უფრო მეტ დატვირთვას ანიჭებს და ფროიდთან ყავს დასაყვანი საერთოდ. ღმერთმა დაიფაროს რა დრო ჯერ ახალგაზრდაა რა უნდა ამას ფროიდთან. მის თომარს ესეთი იუმორის ხსნება არ უნდა ქონდეს და წამყვანი აცინოს და ხმა ვეღარ მოიღოს იმ წამყვანი. იცი რა თოჯინებთან დაკავშირებით არის კიდევ ერთ საინტერესო რამ რაც მე ისევ ეთერს მიღმა ვიკითხე როგორც რაც 6 წლის ასაკში როგორც მაინტერესებდა ზუსტად ისე როგორ ხდება მათი გახმოვანება ანუ ეს არის სხვადასხვა პროცესი ასე მაყურებელს ჩვენ სმენელს ალბათ ძალიან კარგად ახსოვს ჩვენი ეზო თოჯინური სპექტაკლი იყო ხო ეს რა ტელესერიალი რომელშიც ნინო ერთ-ერთი თოჯინა სახმოვანებდა და ათამაშებდა ორს ვახმოვანებდა თუთას და ჩიტის სახელი არ მახსოვს ძალიან სასაცილო ჩიტი იყო მე ხო ეგ ჩიტი მეც მახსოვს მაგრამ სახელი მეც არ სახელი დამავიწყდა და თუთა იყო პატარა გოგო ხო და რაღაც სიამაყით უნდა ვთქვა რომ ბავშვებს შორის გამოკითხვა ჩატარდა და ჩემი გმირები პირველ ადგილზე ბრავო ძალიან ბედნიერი ვიყავი ბავშვებს რომ მოეწონები და შეუყვარდები ეს იგი ყველაფერი კარგად არის რა ყველაფერი რიგზეა ხათშორ ძალიან კარგი პროექტი იყო ეგ ბავშვთა ტოლერანტობის და ცუდია რომ არ გაგრძელდა ხო ეთყობა ჩვენ გვინდა რომ ჩვენი ბავშვები რო გაიზრდებიან მე ვირები იყვნენ და კითხულობდეთ რომ მე ეს მისთვის არ მისწავლებია და ესეთი რატო გამოვიდა თვითონ აი თოჯინების თამაშის არსებობს რამოდენიმე მეთოდი ხო ის როცა რამოდენიმე ადამიანი ერთ თოჯინას ათამაშებს რაც ესეთი შენ ძალიან კაი შედარება მოიყვანა რომ ცხოვრებაში არიან ადამიანები ვინც ხებს ვერ გზნობენ ხო კი რამდენიც გინდა ჩვეულებრივ ქუჩაში რო გაიარო უცებ მიხვდები ვინ არის გზას დაგითმობს, დაგეჯახება, ბოდიშს მოგიხდის თუ აქეთ გეჩხუბება თუ რაღაცა, ამის მიხედვით და ეს არის თანდაყოლილი ჩვევა. და იგივე არის ამ შემთხვევაში ცოტა პარტნიორის შექმნება უნდა გქონდეს. აუცილებლად, იმიტომ რომ პატარა უზუსტობა და თოჯინის პლასტიკა იმ წუთას ირღვევა. თოჯინა რა არის? თუ ის არის უმოქმედო და არაფერს არ აკეთებს ოღონდ აი პირდაპირ გაგებით უკვე ინტერესი ეკარგება მაყურებელს ახლა მე არ მეკარგება რა თქმა უნდა ინტერესი და ამიტომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა როცა იმის უკან დგახარ როცა შენ ხარ მარტო აკონტროლებ ამ ყველაფერს მაგრამ კიდე ვიღაცა რო გიდგას გვერდით უკვე მარტო შენ თავზე კი არა იმაზეც აკე პასუხს და ისეთი ურთიერთობაა რომ ჩემმა ინგლისელმა მეგობარმა დაარქვა ამას მეთოჯინეების ქორეოგრაფია და რაღაცა ვორქშოპები მქონდა იქ მეთოჯინეებთან და ესეთი
სათაური წაუმძღვარეს და მეც მომეწონა, იმიტომ რომ მე თვითონ შინაგანად ესე ვგრძნობ ხოლმე თავს. რომ რაღაცა თეკვასავით არის რა. ძალიან საინტერესო პროცესია. აი ძა. და მე ნახე თვითონ ძალიან ცნობილი მცხველი მეთოჯინის ინტერვიუ, რომლის სახელი და გვარით სიმართლე გითხრათ ნაკლებს მოგცემთ თქვენ და ამიტომაც აღარ გაგრჯით მისი სახელის და გვარის დამახსევრებით, რომელიც მონაწილეობდა სპექტაკლში რომეო და ჯულიეტაში ათამაშებდა თოჯინას და ის ამბობდა, რომ თითქოს უსულოა, მაგრამ როგორც კი მუსიკა იწყებს, ეს თოჯინა როგორ ცოცხლდება და როგორ ესეთი ხდება ნამდვილი ცოცხალი ჯულიეტა. ხო და რაღაცა უფრო გრძნობიარეები არიან თითქოს აი ლევან წულაძე ჭოლად მოვიხსენიებ, იმიტომ რომ რაღაც მთელი საქართველოს მოიხსენიებს. სულ ამბობს ხოლმე, რომ თოჯინებსო უფრო მეტი შეუძლიათ ვიდრე მსახიობებსო და რაღაცა წილად მართალია, ნუ ფიზიკურად თუ რაღაც მომენტში თოჯინა კი არის უფრო შეზღუდული, მაგრამ აი მიდი და გაფრინდი. ადამიანი რო ხარ, ხო არ გაფრინდები, თოჯინა გაფრინდება. და რაღაცა თოჯინის უკან რო იმალები, თითქოს უფრო თავისუფლად თამაშობ შეიძლება რა. მე ვერ ვიტყვი რომ ვიმალები. არიან ადამიანები, ნუ მიწყენენ, მაგრამ მთელი ცხოვრება ზოგს მეთოჯინეს, ვინც შემთხვევით მოხდა. აქ იმის კომპლექსი, რომ აი თოჯინის უკან დიდი მსახიობი იმალება და მე შემეძლო სცენაზე მარტოსაც მშვენივრად გამერთვა თავი, მაგრამ ეგრე არ არის და მინდა ყველას უთხრა, რომ ამით ნუ დაიტანჯავენ თავს, იმიტომ რომ ეხლა მსახიობები ნუ მიწყენენ, მაგრამ უფრო მაგარი ხარ, აი თანამედროვე ენაზე რო ვთქვათ, იმიტომ რომ უფრო თანამედროვე, უფრო cool ხარ. ნუ იყოს ესეც ძალიან დიდი პროფესიონალიზმია საჭირო, რომ ეს ყველაფერი მიიტანო მაყურებლამდე და ნუ ეგონებათ იმათ, რომ თოჯინის უკან იმალებიან პირიქით. არის ესეთი ის, რომ ჩანაწერი არის მსახიობის ხმის, არის, რომ ზოგჯერ მსახიობი ცოცხლად ასრულებს და შენ ამ დროს უნდა აყვე. ან ყველაფერს აქვს თავისი ერთგვარი ადრენალინი ალბათ, ხო? იმიტომ რომ კი, ესაც რა თქმა უნდა თვითონ იმ ესთეტიკიდან გამომდინარეა, რასაც რეჟისორი ირჩევს. ახლა ჩვენ სხვადასხვა ტიპის სპექტაკლები გვაქვს. არის მაგალითად, სადაც ფონოგრამაზე ვთამაშობთ და არაჩვეულებრივი მსახიობების ხმები მოდის. აი მუში, რომელიც ზურაქ იქოძემ დადგა, არიან მედიკო ჩახავა, კახი კავსაძე, გოგი გეგეჭკორი, ნანა ფაჩუაშვილი, გიორგი გურგულია, არ მინდა ვინმე გამორჩეს. რუსიკო ბოლქვაძე, ქეთი ცხაკაია და ნუ აი რაღაცა ცალკე მარტო ფონოგრამას რომ მოусმინო, უკვე ზეიმი არის ისეთია და ხა შენ რო კიდე ის თოჯინაც იმ ხმას ჯერ ისინი ხო ფიქრობდნენ რომ თოჯინისთვის მოერგოთ ხმა. ეხა შენ მეთოჯინე რო ხარ, იმ თოჯინას პლასტიკა არ უნდა დაუკარგო, რომ იმ ხმას არ აცდე. აი ძალიან მაგარი არის, სულ დიდი ორკესტრივით არის ეს ყველაფერი და შეწყობილი თუ არ არის, მე კაპიკია ფასი. პირველი მეთოჯინე წარმოვიდგინე, პირველი ვიოლინო როგორც არის, ხო? პირველი მეთოჯინე. ორკესტრთან დაკავშირებით მივაბი რა. პირველი მეთოჯინე იყო ალბათ ის ადამი და ევა რო შექმნა. კარგად გაერთა. აუ მაგაზი იუმორის გზნობა ქონდა საოცარი და აქვს ალბათ. კი, აბა გადახედე ის იუმორის გარეშე ვერ სამყარო. და არის ყველაზე კიდე ერთი, ყველაზე რაც მართლა რთულია, განსაკუთრებულად რთულია, იმიტომ რომ ეს მოითხოვს რაღაც საოცარ ფიზიკურ წვრთნას, სხვა რო არაფერი, როცა შენ თოჯინას ათამაშებ კიდეც და ხმაც შენია, იმიტომ რომ ამ დროს ისე უნდა გქონდეს ხმის აპარატთან, ისე უნდა იყოს შეწყობილი, აქ არის ერთგვარი ესეთი საკმაოდ დატვირთვა, ხო? თავი გაქაწეული ხმა როგორ ამოგდის და დახრილი ხარ, ან წამოწოლილი ხარ. ჯორჯონეს ვენერას პოზაში ხარ. კი. შეიძლება ეგეთიც მოხდეს, ამიტომ ისევ და ისევ მივდივართ პროფესიონალის. და ისე გამოვიდა, ახლა რაღაცა ძალიან თავს ვიქებ მეთოჯინეების სახელით, მაგრამ არა, რატო იქებ? შენ რეალობას ყვები უბრალოდ. ეგრე, აი ჩვენ წეღანով საუბრობდით ეთერს მიღმა, გითხარი კიდეც, რომ როგორც ეხლა მით უმეტეს ძალიან
პოპულარული არის მომღერალი სცენაზე თუ არ მოძრაობს უკვე ისეთი რეიტინგი აღარ აქვს და ეს ხო ძალიან რთულია თან იმღერო თან იცეკვო თან ღიმილი არ მოიშორო სახიდან და ძალიან დიდი ფიზიკური შრომა არის და კაცოუკარდა კეცი ცეკვეო ხო აი ეგერეა დაახლოებით კეთილი ჩვენი თოჯინასავით თიკო გვანიშნებს რომ ჯერჯერობით ფინიტა ლა კომედია ამ საათში და შემდგომ საათში ისევ გავაგრძელებთ საუბარს ნინოსთან ერთად არ გამოტოვოთ კატოს საღამოები რადიო იმედზე გრძელდება ჩვენი გადაცემის სტუმარია მე თოჯინი ნინო ნამიჭაშვილი და ჩვენ საუბრობთ თოჯინების შესახებ უკვე გადაწყვეტილია რომ ჩვენი ხმის რეჟისორ თიკოს თოჯინასაც შექმნის ნინო პირდაპირ ეთერში თავის საცხადე ეს ამბავი არ გამოვთან თიკო მითხრა შენ ხელი არ მიაკარო ჩემ თოჯინასი მაგრამ სავარცხელი მაქვს და თმებს დაგვარცხნი თოჯინას ვარცხნიან თმებს არა აი რო გააკეთებ თიკო ფიქრობს ახლა ჯობია შენ თვითონ დაივარცხნო თმაო ხო მე მაქვს ესეთ აფეთქებული და მოძახცახე ჩვენ რომ ჩვენს თოჯინებს დავუბრუნდეთ ამ საათში არ მინდა რომ ესე დავცილდეთ რომ არ ვისაუბროთ იმაზე რამდენად მნიშვნელოვანია თვითონ თოჯინების თეატრი ბავშვისთვის და ის პროცესი რასაც ეძახიან რასაც შეიძლება დაარქვა თოჯინების თეატრის მოწყობა შინა ის შინაური სპექტაკლი როცა შეიძლება ბავშვი ათამაშო და თვითონ იყოს ამ ყველაფერში ჩართული შენი ოჯახის უმცროსი წევრი როგორც ამბობდა რომ დაგეხმარა როცა ამის ხარზე გეჯდა როცა შენ თოჯინას აკეთებდი თავზე მაჯდა მხარზე მეჯდა ეს მსუბუქი ნათქვამი არის თავზე მაჯდა ჩემი დიშვილი 3 წლის იყო კესო მაშინ მისი წყალობით და მისი დახმარებით დავამზადე ხო ეს იყო რაღაცა ანგელოსინე რომელიც ჩაქჯურჩულებდა ხო როგორ გაგიკეთებდა კი და თქვა რომ მე თოჯინე უნდა გამოვიდეო აი თვითონ გარდა იმისა რომ სპექტაკლებს რა დანიშნულება აქვს აი თოჯინებთან თამაშს რამდენ დიდი მნიშვნელობა აქვს თამაშს ზოგადად აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და მით უმეტეს თოჯინებთან იმიტომ რომ ამითარებს აზროვნებას რაღაც შემოქმედებით აზროვნებას მოტორიკას როგორც იტყვიან რა აი შე რომელ თოჯინებს ურჩევდი დავუშვათ როგორც ხა თავი მეთოჯინე ოშტროშ რადიოიმედის თავარი მეთოჯინე ხო აი როგორი თოჯინები შერჩევა ჯობია რომელიც ეს მასალაზე ბავშვებს მასალა უნდა იყოს ეკოლოგიურად უსაფრთხო ხო რა თქმა უნდა და ვერი კი ღირსი ნამდვილეში ეგეთი თოჯინები და ამიტომ ჯობია რომ ეცადონ თვითონ მშობლები დაეხმარონ და თვითონ დაამზადონ ხოლმე რაღაცა ნაჭრისგან ბუნებრივი მასალისგან რაღაცა ხის ნაკუწები შეაწეპონ რაღაცა ნუ აი ფანტაზიას უნდა მოუხმო არგი ამდენი რა ნუ მოგთხოვე მე ერთი წარმოვიდგინე რომ შეიძლება წინდა წამოიცვა ხელზე და წამოიცვან მაგრამ თუ თვითონ გააკეთებს ნუ დაიწყოს მაქედან რომ წინდა წამოიცვას როგორც უბრალოდ იყოს ის წინდა და მე რაღაც ალბათ მოუნდებათ თვითონ კეთებაც აი თვითონ თოჯინების თეატრის დანიშნულება შენ თუ როგორ იცი აი მე რა როგორც დავშეთ ფსიქოლოგები შეაფასებდნენ და მე დღეს ძალიან ბევრი ვიკითხე ამ თვითონ თერაპიაზე არტ თერაპიაზე თოჯინებით და ალცჰეიმერი დაავადებულ ადამიანებს რამდენიც შველეს თურმე თოჯინური თერაპია და იქ არის თავისი წესები უამრავი და ეს სხვა გადაცემის თემა ამჯერად აი როგორც ხო რადიოიმედის თავარი მეთოჯინე ხარ შენ დღეს და აი შენ თვითონ როგორ გონია ის ფილმი რო არის ხო ცნობილი თოჯინების თეატრი ქართული თოჯინების თეატრის რაღაც ბავშვები მანანა რო გახვირენ ხო ცოტა ნერვები მეშლებოდა ხოლმე მანდ იმიტომ რომ რაღაცა ისეთი არ ვიცი ისეთი ბავშვი ვიყავი რომ არ ვტყუდებოდი და ვიცოდი რომ იმ მანანას არ ეძინა და თამაშობდა და ამიტომ არ ვყვიროდი და ჩემ გარშემო ხელი გონდათ ბავშვს ჩახეხი თოჯინების თეატრს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა იმიტომ რომ როგორც განათლებას ასევე და მან იზრდება ფაქტიურად მომავალი მაყურებელი მან უყალიბდება გემოვნება კარგის და ცუდის გარჩევის ხელოვნებაში თვითონ
ამიტომ რა ვიცი, ყველაფერი უნდა გააკეთოს, ვისაც შეუძლია. აი ხა მე მინდა რომ ამ ეთერით ვისარგებლო შენთან, არა მაქვს ეს შეთანხმებული, როგორც ისე ბევრი რამე სპონტანურად არის, ხო, ჩვენ გადაცემაში და დღეს ჩვენი თოჯინების თეატრი, რომელიც აგერ უკვე რამდენი წლის არის, სხვათა შორის ზუსტად რიცხვი არ მახსოვს 27-ში თუ 28-ში რაღაცა მრგვალი თარიღი უსრულდება 80 წელი და მინდა რომ მივულოცო. მე დათიკოცნა ხუერსტები. დიდი მადლობა და მინდა რომ ვისაც ხელეწიფება ეს მიხედოს თოჯინების თეატრს, რომელსაც არ აქვს შენობა, ეს აღმაშენებლის გამზირის რესტავრაცია რომ მიმდინარეობდა, ეს შენობა დაანგრიეს იმ დაპირებით რომ მალე აღდგებოდა, მაგრამ არის მარტო ფასადი გარედან და შიგნითაც სივრცე ისე არის გათვლილი, რომ ძალიან ეჭვი მეპარება, რომ იქ ისევ თოჯინების თეატრს აპირებდნენ, რომ ყოფილიყო. და ეხლა ვინც არის სამხატვრო ხელმძღვანელი ლიკა მაცხონაშვილი უსაფრთხოების ჩაფხუტით, რომელიც მშენებლებს აქვთ ხოლმე დადის და ეხვეწება ყველას და სთხოვს და რკინის ქალამანი ჩაიცვა და რკინის ხელჯოხი დაიჭირა, რომ რაღაცნაირად დაეხმარონ ამ თეატრს, ხო ჩვენი არ არის და სახლში არავინ არ წავიღებთ და არ ვიცი, მომავალი თაობა თუ არ გაზარდე. ხო, ეს იყო თეატრიდან, რომელსაც ძალიან ბევრი პატარა ფეხის ხმა ახსოვს. ძალიან და ბევრი სიხარული ამ პატარების. არ ვიცი, მე მგონი ბევრ სხვა პრობლემასთან ერთად ამაზეც უნდა შევძახოთ, რომ მიხედეთ თოჯინების თეატრს. ალბათ იგივე თოჯინების მუზეუმზე შეიძლება ითქვას, რომელსაც რაღაც განსაკუთრებულად კარგ შენობას პირდებოდნენ მე რამდენადაც მახსოვს. ცხოვრება რაც მახსოვს უპირდებოდნენ და ჩვენ თოჯინების თეატრი უკაცრავად მუზეუმი ძალიან მდიდარი არის. მართალია ერთხელ გაქურდეს და წაიღეს ძვირფასი თოჯინები, მაგრამ იქ არის მაინც სათანადო რესურსი და ისეთ დიდ კონკურენციას გაუწევს მსოფლიო მუზეუმებს. მე პარიზში რომ მოვხვდი, ვეძებდი თოჯინების მუზეუმს და რაღაცნაირად ჩამივარდა ხელში ეს ბუკლეტი და ესე კითხვა-კითხვით მივედი და აღმოჩნდა რომ აქ იყო სათამაშო თოჯინების მუზეუმი და ქარხნული თოჯინები იყო ძირითადად გამოფენილი რაღაც საუკუნის დასაწყისიდან, მე-20 საუკუნის დასაწყისიდან 90-იანი წლების ჩათვლით. და ჩვენ თოჯინების თეატრში არის მართლა რატო გადავიქიდე ამ თეატრ მუზეუმში არის შედევრები და ელემენტარულად არც იციან მისი არსებობის შესახებ და ამასაც მიხედვა უნდა, რა ვიცი, აი ამ პატარა უჯრედებისგან შედგება ეს ჩვენი კულტურული ცხოვრება და თუ არ მივხედეთ ნაწილია ამ სულიერი ცხოვრების და მე რედამ პატარა გამოუსწრებელი შეცდომები ადვილად გადადის დიდ მანკიერებაში. კი, გადადის ნამდვილად და აისახება ცხოვრების დონეზე და ადამიანების ბედზე და ასე შემდეგ. ეხლა შესპირვალ პროფესიაში გადავიჭრებით ფილოსოფიაში ამას რო გავყვეთ. ამიტომ ეს ნუ გვალაპარაკებენ მიხედონ ამ საქმეს. ვისაც თოჯინებს აქვს ეგზისტენციალური კრიზისი უდგება თოჯინას. ეს ხელი ხო კარგად მიჭირავს, მე რა რადიოთი არ ჩანს, ხო ესე უნდა იკითხო. თოჯინას არა ადამიანს უდგება ეგ კრიზისი, მეტნაკლებად ალბათ ყველას. კაი რაღაც არ მობელოდი შენგან ისეთ სერიოზულ პასუხს. მე მინდოდა რომ მოგეყვება შენ თოჯინების ეგზისტენციალური კრიზისის შესახებ. ეგეთები არსებობს, როცა თოჯინა აღარ გელაპარაკება. საკუთარ თავში რო იკეტება, ხო? ხო. და შენ ეკითხები რომ რა გაწუხებს, რა ხდება შენ თავს და თოჯინა ამ დროს სოციალურ ქსელში, თოჯინ ბუქში პოსტავს რომ ვინი მომიხნა, ჩემმა მე თოჯინემ. არა, ჩვენთან ძალიან ჰარმონიული ურთიერთობა არის, ისე რომ ყველაფერი რიგზეა, ხო, შენ საერთოჯინა შეს. კეთილი, მე დაგპირდი რომ წარსული გითხარი და აწმყო შენზე იყო დამოკიდებული, მაგრამ იცი მე გავშალე პითაგორას კარტი და გამომივიდა რომ ორი ეს არის დიხოტომია და რაღაცებ დაპირისპირება იცის ამ ყველაფერმა შენ და თოჯინა ხორნი ხართ, მაგრამ აი სამგიროდ იქვე რაღაცა
კაფკას გული და ეცა კაფკას ვალეტი და რაღაცა მეტამორფოზები იქნება შენ და შენ თოჯინას ცხოვრებაში და რა გეგმები გაქვთ? გეგმები გვაქვს. იდეა ბევრი, ოღონდ რა თქმა უნდა ამ ყველაფერს უნდა გარკვეული ეტაპები რომ განხორციელდეს. დაწვრილებით არ ვიტყვი, მაგრამ მომავალი გეგმა არის დანტეს ღვთაებრივი კომედია. ხაო. ნახეთ. თქვენ აქ მოსულნო იმედები დასტოვეთ ყო. კალოშები დასტოვეთ ყო. ადრე ხო იყო კალოშებით რო დადიოდნენ თეატრში და მე გარეთ რო დავედნენ. კი. მე ხა ბოტებით მოვედი და არ დავტოვე გარეთ, ხომ აპატიებს. ასიზამ აქ ერთხელ ჯექსონ პოლოკი იყო წარმოსახვიდად და მე რაც მეიატაკი ხეხე არის ის მუხლის ჩოქებზე. კეთილი ჩვენ გაცემა დასრულდა შეგახსენებთ რომ გაცემის სტუმარი იყო მეთოჯინე ნინო ნამიჯიშვილი ნინო უღრმესი მადლობა სტუმრად მობრძანებისთვის. დიდი მადლობა მოწვევისთვის, ძალიან დიდი მადლობა. ასევე მადლობა ჩვენს მსმენელს ყურადღებისთვის, გემშვიდობებით უსმინეთ რადიო იმედს. არ გამოტოვოთ კატოს საღამოები რადიო იმედზე.